mama. Ja zmieje kupil. Načno bi situacija, ra? Rad kva unda. Albat zanelat moj dzeb neba, da mijeni romelsac kveltan kontakti sijem unemdes. Irikit, calijan bevs kvetrat gamuhatuli egre codebuli herpetofobija. Opidiofobija, anu, kvelebis panikuri šiši cakus. Ადამიანების ნაწილი გველის გამოსახულების დანახვაზეც კი ცუდად ხდება. სოცქსელებში, განსაკუთრებით თბილ პერიოდში, ხშირად გადააწყდებით პოსტებს გველების შესახებ. ცხოველებს, რომლებიც ჩვენს გვერდით მუდმივად ბინადრობენ, სამწუხაროდ ელემენტარული წარმოდგენაც არ გვაქვს. შიში ალბათ ჩვენი გენეტიკური მახსოვრობითაც არის განპირობებული. უხსენებელი, წყეული, შავჩოხიანი, ეს გველის სინონიმებია. მეგრელები არაზრდოს ახსენებენ გველს. კვაიჭყეერი ანუ კვალდაწყევლილი, უშინო, ანუ უხსენებელი, მხოლოდ ასე მოიხსენიებენ მას. მიუხედავად ადამიანის გენეტიკური შიშისა გველების მიმართ, სხვადასხვა კულტურებში ეს ცხოველი სხვადასხვა იპოსტასებით გვევლინება, როგორც მისტიური ან საშიში, რძენიან კეთილი, ზოგჯერ კი ღვთაებების სახითაც კი. ზოგან გველი სამყაროს და როგორც ფალიკური სიმბოლო სიცოცხლის საწყისია. გავიხსენოთ თუნდაც სამხრეთ ამერიკული ფრთოსანი გველი კეცალკოატლი. ან ძველ ეგვიპტური მეჰენი. საქართველოს ტერიტორიაზე დღეის მონაცემებით 23-დან 27-მდე სახეობის გველია გავრცელებული. ეს ამ პატარა ტერიტორიისთვის საკმაოდ მაღალი ციფრია. მართალია, აქედან 7 სახეობა შხამიანია, მათგან ადამიანის სიცოცხლისთვის საშიშროებას მხოლოდ გიურზა წარმოადგენს. ადამიანის საცხოვრებელთან გველების გამოჩენა, როგორც წესი, არა ადამიანზე თავდასხმის, არამედ ამ უკანასკნელთან მობინადრე მღრნელების სიმრავლის მაჩვენებელია. მოკლედ მიმოვიხილოთ გველები, რომლებიც საქართველოში გვხვდება. დროის ეკონომიის მიზნით გარეგნული მახასიათებლების დათვალიერება დაპაუზებულ გამოსახულებაზე შეგიძლიათ. საქართველოში გავრცელებული გველები 4 სხვადასხვა: ანკარისებრთა, მახრჩობელასებრთა, გველბრუცასებრთა და გველგესლასებრთა ოჯახში არიან გაერთიანებული. მოკლედ მიმოვიხილოთ ყველაზე გავრცელებული და ასევე იშვიათი დაცვის ქვეშ მყოფი სახეობები. ანკარებიდან ყველაზე მრავალრიცხოვანი წყალსატევებთან ახლოს მობინადრე ჩვეულებრივი და წყლის ანკარებია. სწორედ მათ ხვდება ადამიანი ყველაზე ხშირად. ჩვეულებრივ ანკარას მუქი ზურგი, ხოლო თავთან მკვეთრი ყვითელი ან მოთეთრო შეფერილობის ლაქები აქვს. იკვებება ბაღაყებით და იშვიათად თევზებით. წყლის ანკარას ზურგი წენგოსფერია, ჭადრაკულად განლაგებული მუქი ფერის ლაქებით. თავზე კი ხშირად ლათინური ვეს მსგავსი ნახატი აქვს. ორივე ანკარას მუცელზე მუქი და ღია ფერის ლაქები აქვს. დაჭერის შემთხვევაში იშვიათად იკბინებიან. ჩვეულებრივი ანკარა კი გამოუვალ მდგომარეობაში სასაცილოდ იმტარუნებს თავს. კიდევ ერთი ფართოდ გავრცელებული გველია სპილენძა. სპილენძა დაჭერის შემთხვევაში მწარედ იკბინება, რაც საკუთარ თავზეც მაქვს გამოცდილი. არის კვერცხცოცხლად მშობიარი, საქართველოში თითქმის ყველგან გვხვდება. მშრალ და ბალახი დაფარულ ადგილებში საკმაოდ დიდი ზომის, 2 მეტრამდე სიგრძის უშხამო წითელმუცელა მცურავი გვხვდება. ეს გველი ძალიან აგრესიული ხასიათის გამოირჩევა, საშიშროებისას არ გარბის და პირდაპირ თავდასხმაზე გადმოდის. ნაკბენი საკმაოდ ტკივნეულია, თუმცა უსაფრთხო. ნაირფერი მცურავი საკმაოდ შვიდი გველია, თუმცა თავდაცვისას ისიც იკბინება. ნერწყვი მცირედ ტოქსიკურია და ადგილობრივ გაღიზიანებას იწვევს. ძალიან ლამაზი და სწრაფი გველია წენგოსფერი მცურავი, ისიც მშრალ ადგილებში გვხვდება. მთაში 2000 მეტრამდე სიმაღლეზე ადის. სრულიად უწყინარია. წყნარი ეირენისი თავის სახელს ამართლებს, თითქმის არაზრდოს იკბინება, 60 სანტიმეტრამდე აღწევს და მონათესავე საყელოიან ეირენისთან ერთად აღმოსავლეთ საქართველოშია გავრცელებული. კატისთვალა გველი. იგი სიგრძეში 1 მეტრამდეა. მას ზემოთ ჩამოთვლილი გველებისგან თვალის გუგის ვერტიკალური ფორმა განასხვავებს. კატისთვალა ეგრეთ წოდებული პირობითად შხამიანი გველია. მას შხამიანი კბილები ხახის სიღრმეში აქვს განთავსებული და ადამიანის კბენა არ შეუძლია. ველის მახრჩობელა 70 სანტიმეტრამდე იზრდება.
მიუხედავად მრისხანე სახელისა, ის მხოლოდ მცირე ზომის ხვლიკებზე ნადირობს და სრულიად უწყინარია. გვხვდება აღმოსავლეთ საქართველოში. გველბრუცა. ეს გველი 30 სანტიმეტრამდე იზრდება და უფრო დიდი ზომის ჭიაყელას გავს ვიდრე გველს. იკვებება ჭიანჭველებით და მათი ჭუპრებით. უწყინარი გველია. გვხვდება ქვების ქვეშ. როგორც აღნიშნეთ, საქართველოში 7 სახეობის შხამიანი გველი გვხვდება. ყველა მათგანი გველგესლების ოჯახს მიეკუთვნება. ზოგიერთი სახეობა იმდენად იშვიათია, რომ მხოლოდ სპეციალისტებს შეუძლიათ მათი ბუნებაში ნახო. ბევრი გადაშენების პირასაა და მათ საერთაშორისო გარემოს დაცვითი კანონმდებლობა იცავს. ვიზუალურად შხამიანი გველის გარჩევა უშხამოსგან მხოლოდ სპეციალისტს შეუძლია. თუმცა არის ზოგადი ნიშნებიც. შხამიანი გველების თავი ზემოდან სამკუთხა ფორმისაა, რასაც შხამიანი ჯირკვლების არსებობა განაპირობებს. გველგესლების თვალის გუგები ვერტიკალურია და კატისას გავს. თუმცა სიბნელეში გუგები ფართოვდება და ოვალური ხდება. გველგესლებს ზურგზე მუქი ზიგზაგისებური ნახატი გასდევთ. თუმცა გვხვდება სრულიად შავი ეგზემპლარებიც. შხამიან გველებს ზედა ყბაზე ერთი ან მეტი წყვილი შხამიანი კბილი აქვს. კბილს შიგნიდან ღარი აქვს. იგი სადინარით არის დაკავშირებული შხამიან ჯირკვალთან და შპრიცის პრინციპით მოქმედებს. ველის გველგესლა საქართველოში ძირითადად აღმოსავლეთ ნაწილის მთიანეთში გვხვდება. ბინადრობს სუბალპურ და ალპურ მდელოებზე, ტყის პირებზე, ქვაღორღიან ადგილებში. ვრცელდება ზღვის დონიდან თითქმის 3000 მეტრამდე სიმაღლეზე. მისი ნაკბენი სიცოცხლისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. შედარებით ძლიერი შხამი აქვს კავკასიურ გველგესლას. ეს ლამაზი გველი კავკასიის ენდემია და დასავლეთ საქართველოში გვხვდება. კავკასიური გველგესლა შეტანილია გარემოს დაცვის საერთაშორისო კავშირის სიაში, როგორც იშვიათი, გადაშენების პირას მდგარი და ვიწრო არეალის მქონე გველი. გარემოს დაცვის საერთაშორისო კავშირის სიაშია ცხვირრქოსანი გველგესლაც, რომელიც თრიალეთის ქედზე ბინადრობს. იგი თბილისის მიდამოებში, მდინარე ვერეს ხეობაში გვხვდება. ამ გველს ცხვირზე წანაზარდი აქვს და თავისებურ მრისხანე გამომეტყველებას ძენს. როგორც ვთქვით, მართალია ზემო ჩამოთვლილი გველები შხამიანებია, მაგრამ მათი ნაკბენისგან გარდაცვალების ფაქტები დღემდე აღწერილი არ არის. აი გიურზაკი, ჩვენი ჰერპეტოფაუნის ფიზიკურად ყველაზე ძლიერი და ადამიანისთვის პოტენციურად მართლაც საშიში გველია. მრავლად გვხვდება დედოფლისწყაროს, საგარეჯოს, მარნეულის, რუსთავის რაიონებში. გიურზა მშრალი ადგილების ბინადარია. სიგრძეში 2 მეტრამდე იზრდება და 3 კილოგრამამდე იწონის. ადამიანის შეხვედრას გაურბის, თუმცა გამოუვალ მდგომარეობაში აგრესიული ხდება და ამ დროს გაცლას ჯობს ხოლმე. გიურზას 50 მილიგრამამდე შხამი შეუძლია შევაშხაპუნოს მსხვერპლის ორგანიზმში. მისი, ისევე როგორც სხვა გველგესლების შხამი, ჰემოლიტიკური მოქმედებისაა. ანუ იგი მკვეთრად ამცირებს სისხლის შედედების უნარს. ნაკბენი ადგილიდან შხამი სწრაფად ვრცელდება და შინაგან ორგანოებს და სისხლძარღვებს აზიანებს. ახლა კი ქვეწარმავლები, რომლებიც ძალიან გვანან გველებს, მაგრამ მათთან არანაირი კავშირი არ აქვთ. და მრავალრიცხოვნობის და მოუქნელობის გამო სწორედ ისინი ხდებიან ჩვენი აგრესიის მთავარი სამიზნეები. გველხოკერა. საკმაოდ დიდი ზომის, სრულიად უწყინარი უფეხო ხვლიკია. იგი მოყვითალო ან ყავისფერ წენგოსფერია და სხეულზე ღრმა ნაოჭი გასდევს. იგი დიდი რაოდენობით ანადგურებს მავნე მწერებს და მოლუსკებს. დაჭერის შემთხვევაში არ ეკბინება და ტრიალით ცდილობს ხელიდან დასხობას. მეორე ასევე სრულიად უწყინარი უფეხო ხვლიკი ბოხმეჭაა. იგი ასევე საკმაო რაოდენობით ხვდება როგორც ბუნებაში, ასევე საცხოვრებელ გარემოშიც. უფეხო ხვლიკებს გველებისაგან სმენის აპარატის არსებობა და მოძრავი კუთუთოები განასხვავებს. ახლა კი რა უნდა ვქნათ, რომ გველები ჩვენ საცხოვრებელ არეალთან არ მოვიზიდოთ? პირველ რიგში დავიცვათ სისუფთავე ეზოში, რათა მღრღნელების გავრცელება ავირიდოთ თავიდან და ავალაგოთ ისეთი ნივთები, სადაც გველმა შეიძლება შეაფაროს თავი. მაგრამ როგორ ვიქცევით, თუ გველი საცხოვრებელთან ახლოს შევნიშნეთ? პირველ რიგში არავითარ შემთხვევაში არ ვკიდებთ ხელს. ვაფიქსირებთ, სად დაიმალა
და ცხელი ხაზის საშუალებით ვიძახებთ სპეციალისტების ბრიგადას. ახლა კი რამდენიმე მითი გველებს. პირველი, მარშრუტკაში გაგონილი ან Facebook ფრენდების მიერ რეკომენდირებული ეზოში საბურავების, მაზუთის ან გოგირდის დაცვა მხოლოდ თქვენ ჯანმრთელობას ავნებს და არანაირად არ იმოქმედებს გველებს. გველი ენით არ იკბინება. ორკაპი ენა ყნოსვის ორგანოს დანამატია და არა ნესტარ. ხვირილი გველებზე არ მოქმედებს. მათ სმენის აპარატი საერთოდ არ აქვთ. გველი რძეს არ სვამს. იგი მხოლოდ ცოცხალი საკვებით იკვებება. შხამიანი გველები წყალში შედიან და ამ დროს შხამს ქვაზე არ ტოვებ. გველი კუძზე არ დგება და არ მისდევს არც ადამიანს, არც ველოსიპედის და წარმოიდგინეთ მანქანასაც კი. მეტიც, მას საერთოდ არ აინტერესებს ადამიანი, როგორც საკვები და მასზე ტყუილად შხამს არ დახარჯავს. გველის მოშინაურება შეუძლებელია. გველის ჭამა ცხოველების და მცენარეების ენას ვერ გვასწავლის. დავშვებით გველის მიერ კბენის შემთხვევაში. შხამიანი გველის ნაკბენი კანზე ორ საკმაოდ დიდი ზომის ნაჩვრეტს სტოვებს. ნაკბენი ადგილი ძალიან მტკივნეულია. სწრაფადვე იწყება შეშუპება და შეწითლება. პირველ რიგში ვრეკავთ სამაშველო სამსახურში. არავითარ შემთხვევაში არ გადაიჭიროთ ლახტი. ლახტი კიდურში ზრდის შხამის კონცენტრაციას და ხშირად დაზიანებული კიდური საამპუტაციო ხდება. არ გამოწოვოთ ნაკბენი. ეცადეთ ნაკბენი კიდური არ ამოძრაოთ. დამშვიდდით, დაწექით, მიიღეთ დიდი რაოდენობით სითხე და დაელოდეთ ექიმს. გველის კბენისას ყველაზე საშიში ალერგიული რეაქცია და არა თვითონ შხამის მოქმედება. ამიტომ ექსპედიციებში ან ბუნებაში გასვლისას თან ატარეთ ძლიერი ანტიჰისტამინური საშუალებები. ისინი მწერის ნაკბენით გამოწვეული ალერგიებისგანაც დაგიცავენ. და ბოლოს, გაუფრთხილდით გველებს. ეს ცხოველები ხომ ათეულობით მილიონი წელი არსებობენ იმ ადგილებში, სადაც ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ დავსახლდით. ჩვენ უნდა შევძლოთ მშვიდობიანი თანაცხოვრება. გვახსოვდეს, რომ ეს ცხოველები ჩვენი ბუნების სიმდიდრეა, ისევე, როგორც ირემი ან ნიამური.